დაეთ ხლიშე და ერთი არ დაგიბღავლია. ერთი მაგარი შანსი გავთქვენი შვილი პოპულარული რო გახდე. როგორ? როდის? რანაირად? არაფერი ისეთი შეიძლება ერთი ორი მაგარი ზეპონ, მარა გოგო ხო არ არის აიტანს რა? რა სიტყვით აბა თქვენ გადაწყვეტილებას ველოდები? თამოცხრათ შეიძლება ბუჩლით რა გავაკეთო? მამი ბოქსო უბანაზი ძახის. შირო ჯანაშუ კახარი ხამ ანუ გამოხვიდი არაფერი მოგივიდე შარაფერი მოგეჭიოშ კარგად აფიქრდი. ბოქსო უბანა ის არ არის რომ დაადებ და დააგდებ. ო ეგარი არ შეგეშალო შო. აურა მაგარია მაგარი პოპულარული გავხდები მამი დედი. აი ეგრე უნდა ვიარო აი თავაზე უმა სიმპათიური ვიქნები გოგოები გაგიჭდები ან ჩემზე და მაგარ მე ვიქნები. მამაშვილები ხაშენა მამაშვილები აიშ. დანე მაგარია უკვე პოპულარული ხარ. ავტოგრაფებზე სახში მომაკითხო. შეგეშა ჩანაშვილი მამი გო. ნახვამდი. კეპიცები საათზე მეტია მაკიაჟს ვიკეთებ სარკესთან ამდე გავარო გოგოსავით. საცემლად მივდივარ თუ კორწიში ვეღარ გავიგე. მაიტა მოკეთე. ალექს შეძველო ბატივიც ხელო ეხლა მაგარი რაღაცა უნდა გირჩიობა მამის მენე. მაკიაჟი არ დამიმთავრებია ჯე. იგეთი პოპულარული იქნები გოგოები მოგაფრინდებია. მე მგონი მაგარი სუსტები უნდა იყვნენ მანდვით საფრანაწილეობ. შერასი ყინაკამდე ჩემი თავისი მეძე უფრო მაგრამ კონდა მარა ეხლა უფრო მაგრა თამაქ შეხო არავინ არ გიგულება ცოტა სუსტი. არ ვიცი შვილო მარა ერთი ვიღაცა უნდა გირჩიო. ციცი ქვია სახელი და გამაიძახე მაღაზი გადი მაიღები ცოდე. დარწმუნებული ვარ. ციცი? კაი. გოგო უნდა იყოს მე მგონი გოგო სახელსა გავსდა. აბა შენი ციცოდე უნდა მას ახალო. არა. 1 2 3 1 2 3 1 2 3 1 2 3 შენ ანდაიცა ნარანდენ ნარანდან ნარანდან ნარანდან